მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე კვლავ გიბრუნდებით ვიდეო მიმოხილვის და დღეს ჩვენ მიმოვიხილავთ იპო მეიკერის უახლეს კლავიატურას, ახალთახალ კლავიატურას და ეს კლავიატურა არის სახელწოდებით Tight 65. აგერ მეგობრებო, ეს კლავიატურა 65%-იანი კლავიატურა, თვითონ დასახელებაც მიგონიშნებს ამას. ესე გამოიყურება 5. ესე გამოიყურება კლავიატურა და მოკლედ შევუდგეთ unboxing-ს. ახოთ რა დევს ხუთში. ეს ინსტრუქცია გვჭირდება. თვითონ კლავიატურა მეგობრებო. გადამზიდებს ვენაცვალე ამოგდებული კიკაფი, იმედია მუშაობს და ყველაფერი კარგად არის, უბრალოდ ამოგდებული ეს კიკაფი, ანუ აი რა უშავს. გადავდოთ. შემდეგი ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, აქსესუარები, აქ იქნება კაბელი, აქ იქნება კიკაფულერი და სვიჩფულერი, ანუ ხუთსვაფია მეგობრებო, და აქ იქნება ესეთი პატარა ინსტრუმენტი, რომლის საშუალებითაც ხდება, თუ არ დავკარგავ, კარგს ვიზავ, რომლის საშუალებითაც ხდება მეგობრებო, კლავიატურის დაშლა და ანუ სრულის შემთხვევაში მოდინგი. შვენიერ. კარგით, გადავდოთ ეს ყველაფერი ახლა გვერდზე, აღარ გვჭირდება. გადავიდეთ კლავიატურას. ფოტოშოპის აი ამას ხედავ პირველად, რომ აი ესე იყოს შეფუთული კლავიატურა პარკში. დალუქულია. ესეთი რაღაცა არ ვიცი. ვაუ. ესეთი რაღაცა მარტო მინახავს unboxing-ებში Rain-ის 75 კლავიატურის შემთხვევაში რა. ვაპირებ მაგ კლავიატურის გამოწერასაც. რა ვიცი, გამოგზავნით არ აგზავნიან ეგ დამპლები, რა ვიცი, ატო იმიტომ მოთხოვნა ძალიან დიდი ესედაც და სტაკში არ აქვს ხოლმე ისა რა კლავიატურა. ხოდა შევეცდები რომ გამოვიწერო და აუცილებლად შემოგთავაზებ მიმოხილვას. ძალიან ძალიან დაჰაიპებული კლავიატურა Rain-ის 75 და ნახოთ რა როგორ დანანაერთ იქნება. აი მეგობრებო, ძალიან ძალიან ძიმეა. ნუ თავიდან ბოლომდე არის ალუმინის, თავიდან ბოლომდე. აი ნუ ესეთი შურუპებით ხდება დაშლა ამის, იმ ინსტრუმენტით რო გაჩვენეთ. ულამაზესი სარკისებრი ქვედა მხარე, ნუ ეს პარკია დაკრული, არა ვაძრობ ახლა ამას იყოს. დონგლი მეგობრებო, რეჟიმების გადამრთველი, ნენსოლი და Type-C, USB Type-C. ულამაზესად გამოიყურება, მინდა ვთქვა, მინდა გითხრათ. მინიმალისტური დიზაინი, არაფერი ზედმეტი. მოდით აბა ერთი ჩავკთოთ. კაბელი ჩავკთოთ. აჰა. Ну, რა თქმა უნდა მეგობრებო, RGB განათება. ღილაკების განლაგებას, უფრო სწორედ, კასოების განლაგებას ხედავთ, აი ესეთი განლაგებაა, გვერდზე არის დატანილი სიმბოლოები, ძალიან ლამაზად არის ეს ყველაფერი გაკეთებული. Ну, RGB-ა სტანდარტულად უამრავი ეფექტით. დიტყურადებას ახლა RGB-ზე აღარ გავამახვილებ, იმიტომ რომ RGB უკვე არავის აღარ გვიკვირს. აკაც არის ძალიან ძალიან კარგი. განათება. კიკაფებს შეცვლით გამჭირვალეზე და უფრო მაგარი იქნება რა, ასე რომ ვისაც RGB გინდათ. შესანიშნავი. რა შეეხება ახლა სვიჩებს? სვიჩები აქ არის როგორც მახსოვს კიბატონო, ლემონ სვიჩები, ანუ ლიმონ სვიჩებია აქ. მოდით ახლა შეგახედებთ. კიბატონო. აი ესე გამოიყურება. ლინიარ სვიჩები არის. შესანიშნავი. კონსტრუქცია კლავიატურის არის გასკეთ მაუნთი. კიკაფებს რაც შეეხება მეგობრებო, არის დაბლ შოთ კიკაფი, ძალიან კარგი ხარისხის კიკაფებია, ზომიერად სქელი კედლებით. Ну, საკმაოდ კარგი ხარისხის კიკაფია. შვენიერი. აბა, გამოვაძოთ ახლა. გასკეთია მეგობრებო, დრეკადია, როგორც ხედავთ, რაც დადებითად ისახება ტაიპინგზე, ხმაზე და ზოგადად ტაიპინგზე, ანუ ტაიპინგის შეგრძნებაზე. ძალიან ძალიან კარგი უნდა იყოს. კარგით. ეხლა უკვე გადავიდეთ ტაიპინგ ტესტზე და ნახოთ რა წარმოადგენს ეს კლავიატურა. ტაიპინგ ტესტი მეგობრებო, Tight 60 რაღა 75 უნდა მეთქვა, ანუ 75-იანი ვერსიაც არის და ამერი ახლა. Tight 65-ის ლიმონ სვიჩებზე იპო მეიკერის. შევდგეთ. დავიწყოთ სტაბილიზატორებით. K
ქართულად დალუბულია მეგობრებოს ტაბები და ასევე სვიჩებიც. Ну, სიმართლე გითხრათ, თქვილ უბრალოდ არ მოყვება ის პატარა ინსტრუმენტი, რომლის საშუალებითაც ხდება კლავიატურის დაშლა და მოდინგის გაკეთება. საჭიროებს ეს კლავიატურა ოდნავ ხელის შევლებას, ოდნავ, მაგრამ ვისაც არ გსურთ თავის შეწუხება, დამიჯერეთ უმრავლეს ამ ძალიან დიდ ნაწილს მომხმარებლის, ეს კლავიატურა საკმარისზე მეტად დააკმაყოფილებს თავისი ხმით, შეგრძნებებით და ასე შემდეგ. ხელის შევლებაში გულისხმობ, მეგობრებო, აი ცოტა დალუბვას, უფრო კარგად სტაბების, ოდნავ წკაპუნა არის სპეისი, მაგრამ თავისუფალი სვლა არ აღინიშნება, არ ზედმეტი ასე ვთქვათ გადახრები და ასე შემდეგ. Ну, норმის ფარგლებშია, სიმართლე გითხრათ, მაგრამ მე მაინც ოდნავ დავმოდავდი რა. ხელშევავლები ცოტა. საკმაოდ რბილი ხმა აქვს. ხო, სპეისი ცოტა ხელშევლება უნდა. ამ სატრიალებელ ღილაკს ძალიან სასიამოვნო სულ აქვს, მეგობრებო. მეგობრებო, დღესათვის სულ ეს იყო. უმშვენიერესი კლავიატურა არის, ოდნავ ხელის შევლება ჭირდება და ოდნავ დამოდოა, თუ ჩემნარი ციკიანები ხართ, თუ არა და არაფერზე არ უნდა ხელისყლება ამ კლავიატურას. ძალიან კარგი აწყობილია, ძალიან კარგი ხარისხია, აი მასიურია, ძალიან ძიმია, რაც მნიშვნელოვანია ეს კლავიატურისთვის, ანუ ხმაზე და ასე შემდეგ. თავიდან ბოლომდე არის ალუმინის, არის გასკეთ მაუნთი, მუშაობს როგორც ვაირლესზე, ასევე კაბელ რეჟიმზე, ბლუთუზზეც, რა ვიცი მეგობრებო. მეტი რა უნდა გააკეთოს. არის ძალიან, ასე რომ ვთქვათ, კომპაქტური, ძალიან ლამაზი, მინიმალისტური, RGB განათებით, ყველაფრით. უღრმესი მადლობა ყველას მეგობრებო ყურადღებისთვის, უღრმესი მადლობა IPOMakers ამ კლავიატურისთვის. ყველა ლინკი იქნება აღწერაში, გადაბრძანდით სურვილის შემთხვევაში შეიძინეთ და გაიცანით დამატებით ინფორმაციას, დაწვრილებით ინფორმაციას. მე კი გემშვიდობებით ჩვენ შემდეგ ვიდეობამდე. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. გავადროებით.